ასაკი რომ მხოლოდ ციფრები იყოს, ძალიან მნიშვნელოვანია თავს მოუაროთ, სასარგებლო კრემები წავისვათ, მაგრამ თუ შიგნიდანაც არ მივეხმარეთ, ჩემი შვილი ამბობდა ხოლმე, რომ ჩვენ გარეგნულად ვართ ის, რაც გვაქვს შიგნიდან, ამიტომ აი ეს ჩემი კვების სტილი ძალიან მომწონს. ა სასარგებლოა და ბ არ ასუქებს დე და არ დამირეკო. ხო, აბა ბედნიერი დღე ყველას. ხო, მერე ვიცი, კითხავთ, ნახეთ, ხილთან ერთად მივირთმევ, ეხა ნუ ბანანი მიყვარს ძალიან ფაფაში. ბანანია, გოჯიბერია და ჩიას მარცვლები. კოცრით თქვენი მაია ასათიანი. აი, ჩემი მარგალიტები, როგორც იმციმებს. საუზმის დროა და სხვათა შორის მე დუდი და ბუბუ გაჩვენებთ, მერე ერთად საუზმობთ. დღეს მაქვს შვრიის ქატოს დღე. იყიდება ესე შეფუთული და აი ესე მივირთმევ ხოლმე კვირაში 4 დღე შვრიის ფაფა და დანარჩენი 3 დღე შვრიის ქატო. ძალიან გემრიელია. უსასარგებლოესია, იმიტომ რომ ძალიან კარგ დეტოქსს აკეთებს, არ ასუქებს და ეხლა დედაჩემი დამირეკავს კიდე ქატოს ჭამ, იმიტომ რომ ნუ წინა თაობისთვის ქატოს რომ მიირთმევ, ნუ ეს ხო რაღაცა კატასტროფაა. მე მივირთმევ, მანის ფაფის გემო აქვს, მე მიყვარს და ძალიან სასარგებლოა კუჭნაწლავისთვის. შენ რატო არ საუზმობ? ეს იცით რატო არ საუზმობს? ელოდება რომ დუდის რამე დაუარდეს, თითქოს საჭმელი აკლია. ხო? წადი შენი საჭმელი შეჭამე. დუდისას რას ელოდები? ნუ რა ვქნა, ესეთი ბანდიტია..